Ayo, bro, chokakano. Très ménagé. Daubunde bitazo toi de tarsouch. Meure msoplio omshe, petushka. Dartmune polivaro, ola perikneba isen omot chuen guida, kholot chuen, dam kholot me. Dartmune polivaro, peore laiki tsamo mihe, petushka, puro laiki tsamo mihe. Da chuen, chuen mitruz. Yo, bro, da dres chuen utamashebt inestet. Nu, diakh, ese kuya am satamashos. Satamasho pirlokshi imas vitqe rom ari sruliat upaso chegidat gadmozero da itamasho tamashi aris da ratkomnda asebe onlineshi da modi utsepagixit am satamashoshi ra khteba piratat me zalyan momezona miukhedobot imisa ro shuterebidan odnav shorsavar magram ragatsairat momikhla momkhimla am satamashom. Ese gim იმენა მეორე მსოფლიო ომში ვიჩიტებით და რამე აქ დასაწყისში ვირჩევდა ან საიუზნიკი ანუ იმენა SSR და რამე ნუ როგორც ხედავთ ზმაინდა გამომდინარე მიხვდებით რომ ისინი არიან ანუ იმენა რუსია ёлки палки ხვდებით და ყავს კიდე მეორე немцы душ прихи дойч май френд холебия най най და ასე შემდეგ ხო ყავს რამოდენიმე ასე ვთქვათ რაზმი აი ხარ ამდენი ვართ 1 2 3 4 5 ხო რომელიმე ვართ ჩვენ და ესენი არიან იმენა ჩვენი რაზმია ჩვენი კომანდაა ხვდები მაგალითად ჩვენ რო გარდავისვლებით ან დაგვბრიდავენ შეგვიძლია გადავიდეთ აი ამ პერსონაჟზე ან იმ პერსონაჟზე ასე ვთქვათ ყოველ მოთამაშეს ყავს თავისი რაზმი რის შემდეგაც ნელ-ნელა უკვე რაზმს ქაჩავ იარაღებს უცვლი და აი ასე შემდეგ ასე შემდეგ და შეგვიძლია აიჩო სხვა რაზმი აი მაგალითად ამა ტანკები ყავთ ამათ რაღაცა ჩუჩულიკები ყავთ ბევრი და მოკლედ ასე შემდეგ. მე რატომღაც მართლა ძალიან მომეწონა ეს სათამაშო და პლუს კიდე რომ უფასოა სრულიად. Ну, вирчевт, ესე იგი, битва за Москву, вторжение в Нормандию, Нормандия. Так, ну ეს ორი ჯერჯერობით არ არის გახსნილი. რაც მომეთ ცოტა ისეთი მომენტია. კაი, ნაკლებად საუბარი და მეტი საქმე. წამოდი და ბრეჯიშგა ერთად შევხედოთ ამ სათამაშოს. ეევ. Так, всё, ეგ არის ჩვეულებრივად ვართ 1000 კაცი სერვერზე. ეს არის ჩემი რაზმი. Построение. Так. Ой. რა საიტიცეს? ნიშნავს იმას, რომ დავიშალეთ, ანუ დავიშალოთ, რათა ერთ იმაზე არ გავიდეთ სიტყვაზე ვიღაცა ბომბას უისროს, ეგრევე იმას ვაკეთებთ. File change. ой, мне рато чавикузе. Всё, кай, წავედით. ეგ არის ჩვეულებრივად 1000 კაცი ვარ სერვერზე, ყველას აქვს როგორც უკვე აღნიშნე რომ თავისი რაზმი და ნელ-ნელა უნდა ავიღოთ პოზიცია, შემდეგი პოზიცია უნდა ავიღოთ. ოღონდ გვერდიდან გვესურიან, ამა დედის დედას ფიცა ვარ. გვერდიდან გვესურონ, რა თქმა მიცუდია. საიდანაც უკვე მოუხვიე, აი მე მგონი მაქედან. ტრები ბიჭო, ერთი არის. ორი! ვაი! გააღე კარი. შევარდი ჩუმად წნარად. და ვიმკურნალოთ, ძალიან ცუდად გდას ვკურნალობ ამ რას ვისავ. შვაინე! ჩვენც მოუვაროთ კრიშულად, აბა რა უქნა, პრაქტიკად. ვახ, ჩანდაბა. ომი ხო იცი? ომი ის არის მენატო. ნაკვია იმას. Чучу хития, сейчас мы вас писал. Наши захватывают точку. Опа. Давай, ртить.
გამოიხედე. გადატელე ბიჭო. ვახ, ჩემი დედას მე გადატელილი არ ქონდა და მტერს უყურებდი. ოპა. ა! შენი ვაიმე! თანა რატო ავიღე? შემოდი, ჰა? სათხარ ბიჭი. და кай ძალიან დებილური პოზიცია მიკავია, მოდი აქენ აქენ გავიდეთ. ვერ გავარდ. მე ხარდავები ბიჭო, რა ორჯერ ვესროლეთ, ბსო. რა ბრონი ეკეთა ესეთი? თუ ვაფშე ეკეთა რო ბრონი? ანუ კიდევ ხვიზახი. რაც უფრო წინ მიდიხარ, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო და უფრო ქაჩავ შენ რაზმს ჩვეულებრივად. так снайპერი გვაქვს. ძალიან ცუდი პოზიცია მე მგონი სნაიპისთვის. Lost, lost, come. Tigen, Tigen. Wohl, au ჩემიანები ხა იქ მაგავში. ვაფშე გაგიჟდავ ეს. აუ, რა ხმებია. так ჩვენიერი, ოკეი, წნარა, წარმიშგაროთ. აი ძალიან ნელა მოძრავ, იმიტომ რომ ძალიან ძიმეა ხა ეს იარაღი, რომელიც მე მიკავია. არის რამე შესამჩნევია, მაგრამ ფაიზავს ბაზრობ. так, dieses position magazine. так, снайпер ეს არ უნდა იაროს, ხო მე მგონი. გამოიხედე. შვენიერი. ხოლებიე, ოპა, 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 გამოიხედე. შვენიერი, ხო გავარდ? გავარდ კი? დაბივაი, დაბივაი, всё. გავარდ, ორივე დაუპრიდეთ. შვენიერი. გამოიხედა. მოგმოდება. ხოლებიე, 3. აი სეპირი ვარ, ხო კონგოლი ბრეჩი გასა. ხოლებიე. ვერ მოკალი, მაგრამ ისქე. ოპა, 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 სუმარი ყავს. სუმარი აღარ ყავს. აღარა ყავს. ყავდა, მაგრამ ოი, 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 განუ, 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 განუ. აგონი უკან ამ პარება ხა? ბლინ. დავკაპე. და ქვენ წინ მიდით ბიჭები, მე სნაიპერი ვარ. აი მეორე საფუძი არის. так, მეგული პოზიცია უნდა შევცვალოთ, დროა. დროა პოზიცია შევცვალოთ. და 9. აა, ეს ჩვენიანია, ბლინ. ძენაკ რამდენი იყვნენ, აღარ არიან, ხო? ოკეი, წამონენენ ამ სახში ავიდეთ. всё, ჩვენიანება აიღეს ეს პოზიციაში, მაღაზინე. ხოლებიე, ხოლებიე, ხოლებიე. ბლინ, ხოლებიე, ჩემიანი რასაკეთებ? აუ, რა იმენა ჭუჭულიკია. ეს რა რასმია, წამო ამ რასმით დაუცხოთ. ჯანდაბა. კაი, არა უშოს, რამოდენიმე ჯიგულა დავალდეთ. ო, აი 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 ეს მისმის, ეს კაი იარაღია. ტოლეთში შეგვიდა შესვლა? так, თოლ, თოლ, ძალიან ღიად მოძრავ, ძალიან ღიად მოძრავ, რაც მომი ძალიან ცუდია. ბრაჭიშკა, რას იტყვი მაგდაგვარ შუტერზე? და დაუწე. დაწექი! ზე, ბლინ, აუ, ზე კი არა ხს ვაწვებოდი შემი. ბლინ, აი რატომ აფინიშე მოპასკალი ზე? ანუ აი რატო ისთვის? так, ტერი დავინახე აქ შემოს. აი, ხოში, ამ ტერი იყო რო. არ ის რაც არ შემოვიდა. რა შევი, ძმა? აი, იგი, იგი, დაი, ნუ кай ხო, ოკეი. так, ამ პოზიციას რატო ვიკოვეთ? არ ვიცი, ამიტომაც შევეთ ამ სხვა პოზიციაზე ორი კაცი ერთ სახში. მონგონი ბევრია. ნუ, ეგეთ პატარა სახლისთვის. так, კსთან წავიდეთ. ძალიან გავრისკავ, მაგრამ რას ვისაუბრეთ? ბლი, მე რატომღაც მომწონს, აი იმენა ის სუწი მივდივარ. თვილა თვილა წავხოდე. ბლინ, ვერ დავაფინიშე და მესროლეს ამად დედას პიცა ვარ მე. კრისიონეშ, ა? ბლინ, მეთქი ავტომატიკით ის ეს იარაღი, ნეტა კალაშიკოვი არ იქნება, ბატონო. ნუ როცა გაკაჩავ ასე თქვა შენს პერსონაჟს. აკ. შვენიერი, ბლინ, ერთი ხელი გძილდება, აი ძალიან დიდი ხანი. შეულებია, როგორც ხედავ, 813 კაცია. შეულებივად, უფრო მე მგონი. რა იყო? ძმობას გაფიცებ, რა, რა გამარტყი ესეთი? შემოამხანაგო. რა გამარტყი ესეთი?
ძალიან დებილ გზით მივდივარ, ხო მოდი შერესახლები ვიარო რა. და ესე. ვისესორია, რატო ესორია? და გასაგებია. იქი ჩვენიანები იყვნენ და აღარ არიან, სავარაუდოდ. აი ეს ვინ არის? ბუჩქებში. აა, ჩემიანი იქნება. ბლი, ვიღაცები მოძრაობენ, შეცმობას მიწევ და ვერ ხვდები. Listen, წამო, ყველა. Наша команда начала захват. Агентები. Дрозе გადაтар агентები, ბლი, რა უნდა თამავა. Всё, შედით. Товарищ, შევიდით ამ სახლში და ეგ არის. Давай. შედი ან გამატარე. ვიჩვი. დავით, შენი დედას აი მაგიტო არ შევდიოდი თურმე. თურმე მაგიტო არ შევდიოდით მაგ სახლში. პაჟარი იყო. იგი არის პაჟარი? так, შვიდა წნარად. ვახ, ბომბები წამოვიდა, ბომბები. так, ჩაქრეს. ბლი, რატომ ეშინია ეს ხუთი? так, კემპერაძე. ვიღაც არის? ჰაბა! след души. ბომბა! ბომბა, ჩემი დედას რა დებილი რეაქცია მქონდა. არ მოკლა. ფუ, შემოვიდნე და შედი რა ძმა, შედი რა. კაროჩე, რა იმე ჩემბლერობა ხდება, ან შენ ძმა მაგარი ჩემბლერობა ხდება, მაგარი აპასი დვიჟენი ხდება, მაგარი აპასი რა. სნაიპერი ვარ ისევ. ბლი, მე მგონი სნაიპერი თუ უფრო გაუმდის რაცხა. так. შვიდობა ჯერჯერ ვერაფერს ვერ ხედავ. მოძრაობას ყოველ შემთხვევაში ვერ მომჩნევ. და კაგზაკ ჩატეტილია. ჩაიგუზე. აი ამ სახში არიან. გავარტყი, ხო გავარტყი? ვირანინი. ა, მე რანინი ვარ, მაგრამ იმას გავარტყი. დიახ. მე უბრალოდ იმან რა ქნა იცი? აი, დროის მანძილზე წვია წამოვიდა და ხვაზე ხარ, ანუ ჩემო წვია დააგდო, მაგრამ მაგ დროს მისი წვია იყო ჰაერში. ჰაერში რა გზაში. Отлично. Двигаемся к следующей точке. так, შვენიერია ო ერთი точка ვიღეთ. ეხა გვინდა შემდეგი. აი ეს კე. შენი რა დროს. იმე შენი რა. კაი, წავედით მალე, კასთან წავედით რა. იმიტომ რომ ჯობია პირველები მივიდეთ ახლა ჩვენ. მაგრამ ვინ მიგიშვებს ეგრევე მან? დაწექი, შვაინე. ახლა რამდენი არის? აი გავიქცე, ძალიან ნელა მოძრაობ მე მგონი. Los lighten. ვაი მე რა ხიად მოძრაობ, ქვირო პროსტა ხადაო. აი რო ეს ტანკია გაიჩნდა. და დიდი ხანი ერთად გას გაჩერება არ შეიძლება. მიწუმეთ ეს ესეთ დროს. ოპან, აი ხო მითხარ, ბრეჯიშ და აი დაუწეთ მე მგონი ტრები არიან აქეთ. так, ეს პოზიცია თუ ავიღეთ, ვაფშე მშვენიერი იქნება, როგორც ხედავ, ორი ავიღეთ. ორი მათია და ერთი არის ყეღა დაგჭა. კი რაღა იყო, კი რაც რა მომეჩვენა რო ყე არის. ეს ჩადია. აპატი ფრეტიშკა. ვახ ბიჭო მესულია. Всё. იჩის, ბლინ. ის დავაგდე თუ დავაფინიშე ბლინ.
ჩემიანია ეს. აქ მოდით, ჩემიანებო. მოდით აქ, ბიჭო. და შეიძლება მაგრამ რა უწო? დაველოდოთ ხო ჩემიანებს ნელინა, რომ მიხვდნენ რომ აქვა რომ მოვიდნენ, მიხვდი? მეტყვი რომ თავისუფალი ტერიტორია აქვს. ოპა, ვიღაცა მოდის. ხო, ვაიმე შენი. ბლინ, ორნი იყვნენ. ზატო დავაგდე. ნუ დავაგდე როგორ ეხლა ისქენი რა. ანუ პოსა დავაგდე ხო არ დავაფინიშეთ. დროზე, ხალხო, დროზე, კესა რა რატომ ეძახი მას კესო? ბლინ, უჭველი უნდა ავიღოთ რა, ნახე სად ვიყავი და ეხლა სად გავიჩიე. დაშლილათ იარეთ, ёлки-палки, დაშლილათ. ხოლებია, ხოლებია. так вот я хен гавили мне чобия айси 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 ахти ахти блин рам тиме персонажия исто так нарасак а чвения идея щит тикмис фу ше рату гесто там реакцис моменте ау царо меро ехо гамишо мртла ომში ჩემი დედენია რეაქციის გამო ნა პოზიციი ჩვენია ხო შეულებრივად ოპა გაიწიე ბლინ სად არის ერთი თუ შემოვიდა ესენი ბევრი შემოვა და ოკეი გასუხარეს სავარაუდოდ ის გასუხარეს ვაიმე საიდან შედი, შედი, შედი. საიდან გამარტყეს, ო? ოპა, ოპა, ჩემიანი ზააგდეს, ეს ნიშნავს იმას, რომ ახოს არიან. ჩაიგუზე. ახოს არიან ძან. კაი, მოდი უცებ მოიქცეთ. კაია. რა კაი რეაქცია მქონდა, აღიარე ბრატიშკა? ხო კაი რეაქცია მქონდა? ის საიდან შემოვიდა ეს არასწორი პოსა შეხედე რა გაფიცებ რა ვახ რამდენი არიან შემალო დედა სპეციალად დამეხა შემოვლენ ახლა აუ კაი რა კარგი ის საიდან შემოდის ბლინო რატო არ შევყედე იმ პოზიციასტო ანუ უკვე უკანა კარებიდან შემოდიოდა. ბლინ, ნუ აიღეს უკვე რა. ჩა ნახე იღებენ ამას თო ამ ტერიტორიას. აი снайპა кайა, მაგრამ ცოტა кай პოზიცია გვინდა. ёлки-палки. ძალიან ძალიან ცუდ პოზიციაზე ვარ, შეიძლებაობას მიცავარ. ჩერეშურ. ბლინ, სხვათა შორის დაბალ გრაფიკაზეც კი არ და ანუ ცოტა ისეთი კომპიუტერზე სხვაზე ხარ ეთამაში ჩვეულებრივად გაკაჭოს. აუ მე რაღაცა მომეჩვენა. შეულებრივად გაკაჩოს, ამიტომაც შეულებრივად შეიძლება გადმოიწეროთ ეგრევე წააგუგლეთ ჩემბლერი, მომბლერი და შენი. ჰოდი აქ. ეს თანი რა მოკდი? დამღა მე. აბა снайპერი ხა ახოს. თანი შეთემა იქ. Гаварти, хо? Гаварти. Наши силы занимают точку. Вигаца мемесвис. Мы захватили половину точек. Отлично, парни. Так, вигаца и гвердиган месвис да вер манцхаус. Ох, расокет. Вигаца гвердиган месвис да вер гамарка. Ау, снайпер амцимея то. Гайцит ра чем позиция е. Вера! ვიდა თამოხვედი ძმა? ყვილად! უხ, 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 რა кай პოზიციაზე ვიყავი. რა кай პოზიციაზე ვიყავი, არა და, არა და, არა და რა кай პოზიციაზე ვიყავი, აღიარე. შვენიერი. შვენი, არა, არა. დროზე გადატენე. ვერა, ბიჭო, რა ნუბივარ? გავარტყი, ოკეი, ალისველ, ალისველ. სათხარო, ჩიტი. აუ რა ნუ პივარ.
ვახტყუებ, ჩემი დედა მაგარი ნუკია, ბიჭო, ზოგი იარაღზე არ ვიცი, ავტომატი მგონია და ტყუებს არ ვითვლი ხოლმე რა. შვენიერი, შვენიერი. კი ვიღაცას ხედავ, მაგრამ აზრი არ აქვს, მე მგონი, ხო? აი, 70 ახლოს, 70 ახლოს. კეჩვენია, კეჩვენია და ეხა ესენი ცდილობენ შემოსვლას ვტარჟენე. Nein, nein, холопие. Давайте, парни, осталась последняя точка. Мокали, бичо. Ваймес, мици зурато. თქვენ მიღათავებით, ხო? ნახე. ან მე ვარ ძალიან ჭუჭულიკივით ვისვრი, ან ჭუჭულიკივით ვისვრი. რას ეფარება ისეც? აი ეხლა ძლივს. აშლოხ, აშლოხ. გავასუფთავეთ ხო მე მგონი ეს? არა. ეს რა ის ეს ნახე. მანდეთ არის ერთი. ე, ადგა ეს არასწორი. გავარ ტყი. ვახ, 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 ვახ. დავაი, დავაი, ლიჩის, ლიჩის. შვენიერია, ბოლო ტოჩკა შვენია და ვიღებთ. ვიღებთ, ახლოს გადავრჩით და ბრაჭეშკა ახლოს დავრჩით. აი პოზიციაზე ხარ, აი პოზიციაზე ხარ, არ უნდა დაკარგო. შენნაირი ოქრო კაცი როგორ უნდა დაიკარგოს ეხლა აი ამ დროს. და გაიწავეთ. პოზიცია ავიღეთ, ბოლო ტოჩკა გადაგვჭა, ბოლო. ბოლო ტოჩკა გადაგვჭა და რაც მალე ჩვენ მივალთ უკეთესია, მაგრამ გვერდიდან команда начала захват. გვერდიდან წამოვლენ საბარაუდოდ, იმიტომ რომ მანდ იყო მაგათი ტოჩკა ასე ვთქვათ. ანუ მოდი მე როგორ მოვიქცევი, იცი, აი ესე წამოვარ და აი აქ დაველოდები რა, ანალოგიურად, ავტომატურად. აი აქედან უნდა წამოვიდნენ, შეძმო მარცხენა წამოვლენ იქით. წესით, არ ვიცი, მე ასე მგონია, შერას ფიქრობ. 120-ი. არავინ არ არის ფიქრობ. ყველა, აი. Вернись на поле боя, солдат. Солдат, вернись, блин, мохлавет. Солдаты гаугишти. Ой, орцами гадалтено. Ой, мне ткуеби ара маг. Аг. Ткуеби ара маг. იერმ თანამაკ წავედით. აი. ნუ ясია, ტყუები არ ხונה და რა აზრი ბლინ ესეთ ომში ტყუების გარეშე დანით, რაღაცა სისულელე იქნება. აი ძალიან სისულელე იქნება რა, მე მგონი რა, არ რა ვიცითო. так, მე მგონი ვიღებ თან პოზიციას შვენივრად. ამავე დროს 425 კაცია დარჩენილი. აკ. победа, победа! швайне тут холопие და ჩვენ გავიმარჯვეთ არაჩვეულებრივად. რამდენი ადამიანი მოკვალი არ ვიცი, მაგრამ მოდი ვნახოთ. ხო, მაინტერესებს. так ძალიან ძალიან кай разმე მყავდა ძალიან მშვენიერი разმე მყავდა დიახ სულ რაღაცა 18 კაცი მოუკალით და 7 ჯერ გარდავიცვალეთ რამე ჯერ გარდავიცვალე ა ხო 645 ჯერ გარდა რა გავთხე არა კაცო არ ვიცი რამდენ ჯერ გარდავიცვალე მაგრამ 7 ჯერ გამორიცხულია ხო მე ჯერ არ გარდავიცვალე მოკლედ 18 კაცი მოვკალი ამ ომში რაც მომენტი მე მგონი ნორმალურია ასე ვთქვათ ხო აუ მეორე ადგილზე ვარ არ არის ნორმალური მოკლედ რო ვთქვათ მაგრამ მე მგონი მაინც ნორმალურია და სიგნეთ ნოვე ურევენ და მშვენიერი აქ უკვე შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩვენი პერსონაჟები დავკაჩოთ და ასე შემდეგ რაც მომე ძალიან კარგია так ჯერ იარაღები არ გამიხსნა ხო აი ეს იარაღები მაგრამ რაზმისთვის სხვა რაზმისთვის სხვა იარაღებია და ასე შემდეგ ბრაჭიშკა თუ მოგეწონა აუცილებლად ვალაიქებთ ნუ გვავიწყდება ბრაჭიშკა ლაიკი ნუ გვავიწყდება არხის გამოწერა რათა მალე დაიდოს ვიდეო მე კიდე დროებით დაგემშვიდობები იუ ბრო
Auf Wiedersehen, ja.